შემდგომ ადამიანისა მადლობა ამას რომ ჩამოვიდა და ძალიან დიდი სიხარული გვარდა ჩვენ მისი ჩამოსვლით, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ ძალიან დიდი ინფორმაციას მივიღებთ ჩვენ დღეს მისგან. მინდა მადლობა გითხრა მოგო. ძალიან დიდი ჩამოგზავნებისთვის, ამ სიყვარულისთვის, რომელიც შენი აქ ჩამოსვლით გამოხატე და ჩვენ ჩემი მეორე სახელით ყოველთვის შენს გვერდით გვიგულე ნებისმიერ სასიყვარულო და საქრისტიანო საქმეში. მოგესალმებით ყველას, მადლობა მათეიმურას, მადლობა პირველი შემისთვის, რასაც აკეთებს, იმიტომ რომ ჩვენი სასულიერო პირობის მოწოდება არის ღვთის სიტყვის ქადაგება და იმ მათეიმურაზე არა მხოლოდ თვითონ ქადაგებს ღვთის სიტყვას იმისთვის, რომ ეს ღვთის სიტყვა აღშენდეს ღვთის მადლით და აღშენდეს თქვენში ის ღვთის სიტყვა, რომელსაც ის თესავს, აი ესეთ პროექტსაც აკეთებს, რომ მოყავს ესე იგი სხვადასხვა სტუმრები, რომლებსაც სთხოვს თქვენთან საუბარს. ეს ძალიან დასაფასებელი არის. თქვენ ვიცით ალბათ, რომ არ არის ბევრი მოძღვარი, რომელიც ამას აკეთებს და უნდა დააფასოთ მამათეიმურაზე ამის გამო და გვერდში დავარ. ჩვენ ახალგაზრდა სასულიერო პირები ვართ, აგრეთვე მამა ნიკოლოზიც და მამათეიმურაზიც და სხვებიც ვცდილობთ რაღაცის გაკეთებას, ბევრი გვეშლება, ბევრსაც ვსწავლობთ, მაგრამ თქვენი მხარდაჭერის გარეშე არაფერი არ გამოვა, ამიტომ მნიშვნელოვანი არის, რომ მამათეიმურას მუდმივად ედგეთ გვერდში და მუდმივად გამხნევთ, იმიტომ რომ სასულიერო პირი მრევლის გარეშე არ არსებობს, ისე როგორც მრევლი წინამძღოლ წინამძღვრის გარეშე და ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამ არის. ეს ახლა იმ თემასაც, რომელზეც უნდა ვისაუბროთ, მამათეიმურას სიტყვით ვისაუბრებთ, ესე იგი ევქარისტიაზე. მე ვარ ლეონიდა ებრალიძე, ვხვდებ მონაზონი, ესე ჩემი შესწავლის სფერო არის სწორედ ლიტურგია, ლიტურგიას ვსწავლობ და ამიტომ ესე მამათეიმურასმა გადაწყვიტა, რომ თქვენთან უნდა ვისაუბრო სწორედ მთავარ ლიტურგიაზე, რომელსაც ჩვენ აღვასრულებთ, რაც არის ევქარისტია. ევქარისტია სხვანაირად ვეძახით წირვასაც, ანუ იმ წირვას, რომელზეც კვირაობით და დღესასწაულებში ვიკრიბებით ხოლმე, იმ წირვას, რომელზეც ესე იგი ზიარებით ქრისტეს სისხლსა და ხორცს. ესე იგი, თავიდან სანამ უშუალოდ ევქარისტიაზე გადავალთ, აუცილებელი არის, რომ შევეხოთ თავად ტერმინ ლიტურგიას და მის მნიშვნელობას. რა მნიშვნელობის არის ეს ტერმინი და რას ნიშნავს ლიტურგია? ლიტურგია არის ბერძნული ტერმინი. ზოგადად ქრისტიანობაში ძალიან ბევრი ბერძნული ტერმინი არის გავრცელებული, იმიტომ რომ ეს ქრისტიანობის გავრცელების პერიოდში საერთაშორისო ენა იყო ბერძნული. ამიტომ თქვენ ქრისტიანობაში ხშირად შევხვდებით ბერძნულ ტერმინებს. ევქარისტიაც ბერძნული ტერმინია, ამასაც ვისაუბრებთ. ლიტურგია არის ბერძნული ტერმინი, ის შედგება ორი სიტყვისაგან: ლაოს და ერგონ. ლაოს ნიშნავს ხალხს და ერგონ ნიშნავს ერს. ანუ ლიტურგია არის სახალხო საქმე. ის, ვინც მონაწილეობს ლიტურგიაში, აკეთებს სახალხო საქმეს. ეს ქრისტიანების მოგონი ტერმინი არ არის, ამაზე ჯერ კიდევ მაგალითად ძველი ფილოსოფოსები, ქრისტიანობამდელი ფილოსოფოსები ლაპარაკობდნენ, რომ ის, ვინც მაგალითად პოლიტიკა ანუ ქალაქის ცხოვრებაში მონაწილეობა, არის ლიტურგია. ძველი ბერძნებისათვის ეს არის სახალხო საქმე. ასევე ღვთისმსახურება, ღმერთისთვის მსხვერპლის შეწირვაც არის სახალხო საქმე ძველი ბერძნებისათვის. ესენი ასე უყურებდნენ, რომ აი ქრისტიანობაში ეხლა როგორ არის, ჩვენთან ღმერთი მოდის და გვთავაზობს თავის თავს და ძველ წარმართობაში იყო პირიქით, ადამიანს უნდა მოემადლიერებინა ღმერთი და ქრისტიანობაში პირიქით არის, ღმერთი ჯვარზე ამიდა იმისთვის, რომ ადამიანები მოემადლიეროს, იმისთვის, რომ ადამიანები მოისხილოს და წარმართობაში პირიქით იყო, ადამიანებს უნდა მოესხიდათ ღმერთი. ამიტომაც ესეთი ლოგიკა ქონდათ, რომ აი ეს სიტყვაზე თუ ათენის ფარული ქალღმერთი იყო, ათინა პალადა არა, და თუ ათინას არ შესწირავდნენ რაღაცა ხარს, ესე იგი ათინა აღარ გადახედავდა მათ წყალობის თვალით და
ზურგს აქცევდა. თუ შენი ღმერთი ზურგს გაქცევდა, ეს იმას ნიშნავს, რომ სხვა ღმერთი მოვიდოდა და დაგიფხრობდა. სხვა ტომი მოვიდოდა და დაგიფხრობდა, იმიტომ რომ ისი ღმერთი უფრო ძლიერი იქნებოდა. შენ მუდმივი აი ამ მომადლიერებით, ამ სხორბლით, აი ამ ოსყიდვით უნდა მოგემადლიერებინა შენი ღვთაება, რომელიც ცრუ ღმერთები იყვნენ, რა თქმა უნდა, და აქ ცრუ ღმერთებზეა საუბარი. აი ამ ლოგიკაში, ესე იგი, ის, ვინც აღასრულებდა წარმართულ ტაძარში სხორბლის შეწირვას, აღასრულებდა ასევე სახალხო საქმესაც. იმიტომ რომ მნიშვნელოვანი არის, რომ მოგიმადლიეროთ ეს ადგილობრივი ღვთაება, იმისთვის, რომ ქალაქი გადარჩეს. შემდეგ ქრისტიანობაში ეს ტერმინი შემოდის ბიბლიის თარგმნასთან ერთად, რომ მოგეხსენებათ, რომ ქრისტეს შობამდე პირველ მეორე საუკუნეებში ალექსანდრიაში ბერძნულად ითარგმნა ებრაულიდან ბიბლია. ესეთი ლეგენდა არსებობს, რომ ეს თარგმანი სრულდებოდა 70 უხუცესის მიერ 70 დღის განმავლობაში და დღემდე ამ თარგმანს ჰქვია 70-თა თარგმანი, სეპტუაგინტა. აი პირველად ქრისტიანობაში სეპტუაგინტას მეშვეობით შემოდის ტერმინი ლიტურგია. თუმცა, რა თქმა უნდა, სეპტუაგინტა გულისხმობს ძველი აღთქმის თარგმანს. ძველი აღთქმის თარგმანში ლიტურგია, უკვე ბერძნები ხოლმას მრავალი მნიშვნელობით იყენებდნენ, როგორც ვთქვით, ესე იგი იყენებდნენ აი ნებისმიერი მსახურების მნიშვნელობით. მაგალითად, პოლიტიკოსი იქ ლიტურგიას აღასრულებდა, როდესაც ქალაქს ემსახურებოდა. ეს მათთვის სახალხო საქმე იყო. ის ქურუმიც ლიტურგიას აღასრულებდა, როდესაც სხორჩს წირავდა, ესეც სახალხო საქმე იყო. აი არჩევნებში რომ იდიოდნენ, ქალაქის არჩევნებში და მონაწილეობას გაგულობდნენ, ესეც ლიტურგია იყო, ესეც სახალხო საქმე იყო. სპორტული თამაშებში მონაწილეობაც ლიტურგია იყო, იმიტომ რომ ესეც სახალხო საქმე იყო და ასე შემდეგ. უკვე აი ძველი აღთქმის თარგმანში ბიბლიისა ეს ტერმინი შემოდის უკვე როგორც ექსკლუზიურად იმ სამღვდელო მსახურების აღნიშნელი, რომელსაც ლევიტელები აღასრულებდნენ ძველი აღთქმის ტაძარში. თქვენ იცით, ესეთი ტომი იყო ისრაელში, 12 13 ტომიდან ეს იყო 13 ტომი ლევიტელთა. ტელეფონი რეკავს. და ამ ლევიტელებს ევალებოდათ სამღვდელო საქმიანობა. ანუ ლევიტელები იყვნენ ძველი აღთქმის მღვდლები. და აი ამ ძველი აღთქმის მღვდლების მსახურების აღსანიშნავ ტერმინად შემოდის, ესე იგი, ეს ბერძნული ტერმინი ლიტურგია. იმიტომ რომ ეს მღვდლები, როდესაც ღმერთს წირავდნენ სხორბს იერუსალიმის ტაძარში, ამით ისინი აღასრულებდნენ სახალხო საქმეს. იმიტომ რომ ღმერთთან ურთიერთობა, ეს არის სახალხო საქმე. შემდეგ ახალ აღთქმაში ხვდება ეს ტერმინი, ახალი აღთქმის წმინდა წერილში, ახალი აღთქმის წმინდა წერილში 15-ჯერ ხვდება ეს ტერმინი სხვადასხვა მნიშვნელობით. საინტერესო არის, რომ პავლე მოციქული ამ ტერმინს ხმარობს მაგალითად ერთი ეკლესიისაგან მეორე ეკლესიისათვის გაწეული დახმარების მნიშვნელობითაც. პავლე მოციქული ხშირად მოუწოდებს სხვადასხვა ეკლესიებს, რომ დაეხმარონ გაჭირვებულ ეკლესიებს. ანუ ესეთ შეძლებულ ქრისტიანულ თემებს, შეძლებულ ქრისტიანულ საზოგადოებას მოუწოდებს, რომ აი იქ სხვაგან ვისაც უჭირს, უნდა დაეხმარონ. იგულისხმება მატერიალური დახმარება და პავლე მოციქული აი ამ დახმარებას უწოდებს ლიტურგიას. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტი არის იმ ლიტურგიისა, რომელშიც ჩვენ მონაწილეობთ. იმიტომ რომ თუ აი ამ ღვთისმსახურებამ, რომელსაც ეკლესიაში ვესწრებით, ჩვენს ცხოვრებაზე გავლენა არ მოახდინა, თუ ჩვენი ცხოვრება არ ჩვენ ცხოვრებაზე არ აისახა ეს, მაშინ მას აღარ აქვს აზრი და აღარ აქვს მნიშვნელობა. ეს არის რაღაცა აი ძველი ბერძნული ლოგიკის ქმედება, რომ ჩვენ ესე იგი ტაძარში ვიტომ მოვდივართ, რომ ღმერთი მოვიმადლიეროთ პირადი სარგებლისათვის და რეალურად ეს ლიტურგია ჩვენს ცხოვრებაზე გავლენას ვერ ახდენს. რა გავლენა შეიძლება მოახდინოს ლიტურგიამ ჩვენს ცხოვრებაზე? უპირველესი გავლენა ეს არის დამოკიდებულება სხვისადმი, დამოკიდებულება მოყვასისადმი და აი პავლე მოციქული სწორედ აი ამ დამოკიდებულების მნიშვნელობით, იმიტომ რომ ქრისტიანები თავის იმას, რაც მათ ჰქონდათ და იმას, რაც მათ გააჩნდათ, უნაწილებდნენ უფრო ღარიბ და უფრო გაჭირვებულ ქრისტიანებს, აი ამას უწოდებს სწორედ ლიტურგიას. ეს არის ევქარისტიის
უმნიშვნელოვანესი ასპექტი. გაზიარება. გაზიარება არა მხოლოდ იმისა, რაც წმინდა ტრაპეზზეა და ის არის ფასდაუდებელი და იმას ჩვენ ერთმანეთში ვიზიარებთ, იმიტომ რომ იესო ქრისტე გვეძლევა თავად, იესო ქრისტეს უნდა რომ ჩვენ შორის იყოს გაზიარებული, მაგრამ ასევე ჩვენ უნდა ვისწავლოთ ამ მაგალითიდან, რომ ესე იგი არსებობს ასევე გაზიარება, რომელიც ჩვენ უნდა აღასრულოთ, ჩვენ ჩვენს მეგობრებს, ახლობლებს, მეზობლებს თუ იმ ადამიანებს, რომლებსაც ხვდებით ცხოვრების გზაზე, უნდა გავუზიაროთ ის, რაც შეგვიძლია, რომ მათ გავუზიაროთ. ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელობა ტერმინისა ლიტურგია. შემდეგ უკვე საქმემოც ციკულთაში ეს ტერმინი იხმარება უკვე იმ წირვის მნიშვნელობით, რომელსაც დღეს ჩვენ ვატარებთ ხოლმე, იმიტომ რომ მოციქულთა ეპოქიდან ეს წირვა ფორმებში იცვლებოდა, გამუდმებით მდიდრდებოდა სხვადასხვა საგალობლებით, სხვადასხვა ტექსტებით, სხვადასხვა ლოცვებით, ეს იხვეწებოდა და ვითარდებოდა დროთა განმავლობაში, მაგრამ ის სული, რომლითაც აღესრულება წმინდა წირვა, წმინდა ევქარისტია, დღემდე არის ის, რაც იყო მოციქულების დროს. იმიტომ რომ ევქარისტია ბერძნული სიტყვა არის, როგორც გითხარით, და ეს ნიშნავს მადლობას, მადლობის მიცხვნას. ესეც ბერძნული სიტყვა არის. ანუ ეკლესია მადლობას უცხვნის ღმერთს ყველაფრისათვის, აბსოლუტურად ყველაფრისათვის. თქვენ რომ ნახოთ ის ტექსტები, რომელსაც ხვდები, კითხულობს, აი ყველასთვის და ყველაფრისთვის არის ევქარისტიაში ლოცვა. ტყვეებისათვის და ტყვეების გამოხსნელებისათვის, გაჭირვებულებისათვის და გაჭირვებულების და მათთვის, ვინც გაჭირვებულებს ეხმარება, ავადმყოფებისათვის და მათთვისაც, ვინც ავადმყოფებს ეხმარება, ჰაერისათვის, ტემპერატურისათვის, კარგი ამინდისათვის, კარგი ნაყოფისათვის. აი ევქარისტიაში ჩართული არის ისეთი ადამიანური საჭიროებები, ისეთი ადამიანური საჭიროებები, რომ გაოცებას იწვევს. რამხელათ ანალმობა აქვს ღმერთს ადამიანისა, რომ აი ეკლესიის მთავარ ლოცვაშიც კი ადამიანის ყოველდღიურ საჭიროებებს აქვს ამხელა ადგილი. ესე იგი, ევქარისტი არის მადლობა, ჩვენ ღმერთს ვლევნებით მადლობას. ერთადერთი, რაც ჩვენ შეგვიძლია მიუძღვნათ ღმერთს, ეს არის ქების მსხვერპლი, როგორც ეს თავად ევქარისტიულ ლოცვაში წერია, ქების მსხვერპლი. იმიტომ თავად ის პური და ღვინოც კი, რომელსაც ჩვენ ტრაპეზზე ვალაგებთ, ჩვენი არ არის, ჩვენი საკუთრება არ არის, ისიც ღვთის მოწყალებისაგან აქვს მიღებული. და რომ არა ღვთის მოწყალება, მიწა არ გამოსცემდა ხორბალს და არ აღმოაცენებდა ვენახს. ასე რომ ის ღვინო და პურიც, რომელსაც ჩვენ ვწირავთ, ჩვენ რეალურად მას არ ვწირავთ, ისიც ღვთის მოწყალებისაგან გვაქვს მიღებული. მაშ რა შეგვიძლია შევწიროთ ღმერთს? რა არის ჩვენ? ღმერთს შეგვიძლია შევწიროთ ის, რაც მას არ ეკუთვნის და რაც არის ჩვენი. ეს არის ჩვენ თავისუფალნებაზე დამოკიდებული ქების მსხვერპლი, ჩვენ თავისუფალნებაზე დამოკიდებული მადლიერება. ღმერთი იმდენად დიდ პატივს სცემს ადამიანს, რომ ის არ ერევა მის თავისუფალნებაში და ჩვენ როდესაც ვიკრიბებით წირვაზე, ღვთისთვის ვიკრიბებით, რომ ღმერთს ვუთხრათ ჩვენი თავისუფალინებით, ღმერთო, აი ჩვენ ამას გწირავთ, რაც გვაქვს, ერთადერთი რაც გვაქვს, ეს არის ჩვენი თავისუფალინება და აი ამ თავისუფალინებით, ღმერთო, ჩვენ გეუბნებით მადლობას ყველაფრისათვის, მათ შორის განსაცდელებისთვისაც, მათ შორის კარგი მოსავლისთვისაც, მათ შორის დამკურნებისთვის, სულიერი კურნებისთვის, ხორციელი კურნებისთვის, აი ძალიან ელემენტარული რაღაცაებისთვის, იგივე შეიძლება გაგეცინოთ, ძროხა თუ დავკარგე და ვიპოვე, ამისთვისაც მადლობა ღმერთო. ესეც ევქარისტია არის, იმიტომ რომ ეს იმხელა მნიშვნელობის რაღაცა არის, რომ ამ ყოველდღიური ცხოვრებისეული თემებისთვის არის მასში ადგილი და ამას მე კი არ ვამბობ, თავად ის წირვის ტექსტები ამბობენ, რომელსაც ხვდელი კითხულობს საკურთხეველში. ესე იგი, ევქარისტიაზე რას ვაკეთებთ ჩვენ კიდევ და რატომ ვაკეთებთ ამას? წეპავთ თუ რომ ევქარისტია არის ის, რასაც მოციქულები აღასრულებდნენ, მართალია ამ ფორმებში ცვლილებები განიცადა, მაგრამ არსით არის იგივე, რა
რასაც მოციქულები აღასრულებდნენ. რატომ არის სიკვდილი? იმიტომ რომ ევქარისტიას ეკლესია არ აღასრულებს თავისი ნებით. ევქარისტი არ არის ეკლესიის გამოგონება. ევქარისტი არ არის ადამიანების გამოგონება. ესეც ღმერთმა გვასწავლა რა უნდა გავუკეთებინა, იმიტომ რომ იესო ქრისტემ საიდუმლოს ერობაზე აიღო ღური, გატეხა, მადლობდა, აკურთხა. ეს ქმედებები არის, რომელსაც ეკლესია იმეორებს წილვაზე. მისცა თავის მოწაფეებს და უთხრა, ეს არის ღორცი ჩემი და ასევე სასმისიც. და დააყოლა. ამას ყოფდეთ მოსახსენებლად ჩემდა. ეს არის ის ცნება, ის მანდატი, რომლითაც დღემდე ეკლესია აღასრულებს აი ამ წირვას. ანუ ის, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ხვდლები თქვენთან ერთად, იმიტომ რომ ევქარისტიას ყველა აღასრულებს, სხვადასხვა როლი აქვს ყველას, მაგრამ ევქარისტიას ყველა ერთად აღასრულებს. და ის, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ესე იგი, არ არის ჩვენი მოგონილი. ეს არ არის ადამიანისაგან. ეს ჩვენ დაგვიტოვა ჩვენმა მაცხოვარმა იესო ქრისტემ. ამას ყოფდეთ ჩემს მოსაგონებლად. აი ამ მანდატით ჩვენ ვიხსენებთ იმას, რაც მან აღასრულა. ესე იგი, ევქარისტიაზე ჩვენ ვიხსენებთ მის მიერ აღსრულებულ ესეთ გამოხსნელ, გამოსყიდველობით აქტებს. ეს რა არის? შობა, ჯვარცმა, დაფულა, აღდგომა, ამახლება და ასევე ვიხსენიებთ მეორედ მოსვლასაც. მეორედ მოსვლას წირვასაც ჩვენ ისე ვიხსენიებთ, თითქოს უკვე დამდგარი რამ იყოს. იმიტომ რომ როდესაც ჩვენ ვიკრიბებით წირვაზე, ჩვენ თითქოს შევდივართ სხვა დროში. უფრო სწორედ შევდივართ უდროობაში. ეს რას ნიშნავს? აი, წირვა რიცხვება მღვდელი თუ დიაკვანთან ერთად მსახურობს, დიაკვანი მიმართავს ესეთი სიტყვებით. ჟამი არს მსახურებად უფლისა, უფრო გვაკურთხენ. ანუ ბერძნულში ეს ჟამი არის ესეთი ტერმინი კეროსი. ბერძნებს სამი ტერმინი ჰქონდათ დროის აღსანიშნავად. ეს იყო ქრონოსი. ქრონოსი არის ჩვეულებრივი ისტორიული დრო. ქართულში ალბათ სამივე დროდით არნება. ქრონოსი არის ჩვეულებრივი ისტორიული დრო, რომელშიც ეს რაღაცა ქმედებები ხდება ძალიან ჩვეულებრივი რუტინულობით, რაღაცა ესეთი აი დილით იყვიძებენ ადამიანები, მიდიან ვენახში, მერე სადილობენ. ეს არის ქრონოსი ჩვეულებრივად. არის ეონი. ეონი არის ის დრო, რომელიც დროის კატეგორიებს არ ექვემდებარება, რომელშიც ეს რაღაცა მოძრაობა არ არის, ეს არის მარადიულობა. და არის კეროსი. კეროსი არის ის იშვიათი გამონაკლისები, როდესაც ქრონოსი, ანუ ჩვეულებრივი დრო, ისტორიული დრო და მარადიულობა ეონი ერთმანეთს ხვდებიან. და აი ლიტურგია რომ იწყება, დიაკვანი მიმართავს ხვდებს. ესე იგი, ჟამი არ სახურებად უფლის, ანუ კეროსი დგება მომენტი, როდესაც მარადიულობა და ჩვეულებრივი დრო ერთმანეთს უნდა შეხვდეს. და აი ჩვენ აი ამ შეხვედრის წერტილში ვიკრიბებით, როდესაც წირვაზე რა ხდება, წირვაზე მარადიულობა და ჩვენი ყოველდღიურობა ერთმანეთს ხვდება. და აი ამ დიდ საიდუმლოში მონაწილეობთ ჩვენც აი ამ კეროსის ნაწილი ხვდებით, როდესაც წირვაში მონაწილეობთ. ესე იგი, და აი ამ კეროსში ყოფნის, აი ამ დროში ყოფნის ძალით, აი ამ დროში ყოფნის მეშვეობით ჩვენ ხვდებით ასევე თანამონაწილე იმისა, რაც მოხდა წარსულში იმ გამოხსნელობითი აქტებისა, რაც ჩვენმა მაცხოვარმა აღასრულა, და ასევე ის, რაც ჯერ არ მომხდარა, მაგრამ თითქოს უკვე მოხდა. ამიტომ არის, რომ წირვაზე ჩვენ ვიხსენიებთ ასევე მეორედ მოსვლასაც. ესე იგი, ევქარისტია არის მეორედ მოსვლის, ანუ ღვთის სამეფოს მეორედ მოსვლა. ახლა ჩვენ ხშირად გვესმის ხოლმე როგორც რაღაცა ესეთი განკითხვის დღე და რაღაცა ძალიან ცუდი შეხედულება.
უფლებები არის მეორეთ მოსულაზე გავრცელებული სამწუხაროდ ხალხში. ხშირად ადამიანები ლაპარაკობენ უფრო მეტ სანტიქრისტეზე, ვიდრე ქრისტეზე. მაგრამ მეორეთ მოსულა, ღვთის სამეფო, არის ქრისტიანთა იმედი, არის ჩვენი იმედი. ჩვენ ყველანი ვცხოვრობთ ამ იმედით და ამ სასოებით, რომ მოვა უფალი, აი მამალჩონოშიც რომ, მამალჩონოში მე ცრას ვთქვით, მოვედი სუფევა შენი, მოვიდეს უფალო შენი სამეფო, დადგეს შენი მეფობა. ჩვენ ამას ვითხოვთ, იმიტომ რომ ქრისტიანებს არ ეშინიათ ანტიქრისტესი. ასე რომ მეორედ მოსვლა სამწუხაროდ რაც ფილმები იყო მე გავრცელებული ანტიქრისტესზე და ამან ძალიან ძალიან ცუდი განწყობა გააჩინა ხალხში და დაკარგა იმისი მნიშვნელობა რაც არის ეს მეორედ მოსვლა ქრისტიანებისათვის და ეს პირველი ქრისტიანები ამ იმედით ცხოვრობენ, აი ავლემოციკული ამბობს მოვედი ფალუშენი სიტყვა მარანათა სირიული შეძახილია მოვედ უფალო მარანათა და ეს მერე ხდება სხვადასხვა ძველ ქრისტიანულ ძეგლებში. აი ეს არის ევქარისტია, ევქარისტიაში ეკლესია წინასწარ გემოს იხილავს, წინასწარ იგემებს იმას რაც არის ღვთის სამეფო, რომელიც უნდა დადგეს, რომელიც ევქარისტიაში დადგა, მაგრამ ჯერ ბოლომდე არა, რომელიც უნდა მოვიდეს თავისი სისხლით. აი ამიტომ ესე იგი ჩვენ ვიხსენიებთ იმას რაც წარსულში მოხდა და იმას რაც მომავალში მოხდება, იმიტომ რომ როდესაც წირვაზე ვიკრიბებით, ეს არის ის მომენტი, ან უდრო და უდროობა ხდება ერთმანეთს და უდროობაში კიდევ არ არსებობს წარსული და მომავალი, ამიტომ ღვთისათვის ყველაფერი უკვე აღსრულებული არის და აი ამ საიდუმლოში მომაწილეობთ ჩვენც. სუფევაზე მინდოდა მეთქვა სანამ სხვა შემდეგ საკითხზე გადავალ, ესე იგი წილვაც იწყება სწორედ ამას ამაღლებით, კურთხეულს მეუფება მამისა და ძისა და წმინდისა სულისა. ანუ ჩვენ წილვას ვიწყებთ სწორედ იმ სასუფევლის ქებით, იმ სამეფოს ქებით, რომელიც უნდა მოვიდეს, ღვთის იმ სამეფოს ქებით, რომელიც უნდა დადგეს, იმიტომ რომ ეს არ იქნება ადამიანური სამეფო, ეს არ იქნება ადამიანური უსამართლობის სამეფო, ეს იქნება სამეფო მამისა, ძისა და სულისა წმინდისა, ეს იქნება სამეფო იდეალური ურთიერთობისა და აი ჩვენ წილვას ვიწყებთ სწორედ აი ამ სამაღლებით, კურთხეულს მოიქნება მამისა და ძისა და წმინდისა სულისა. ჩვენ ვაკურთხებთ იმ სამეფოს, რომელიც უნდა მოვიდეს. ჩვენ ვაკურთხებთ იმ სამეფოს, რომელსაც ევქარისტიაში მონაწილეობის მეშვეობით წინასწარ ვიგებებთ, წინასწარ შევიგრძნობთ. სხვათა შორის ერთი ესეთი კურიოზული ფაქტი არის, როდესაც ბულგარეთში მეფე დაამხეს და ეს კომუნისტები მოვიდნენ ხელისუფლებაში, ისინი ეკლესიისაგან მოითხოვდნენ, რომ ასამაღლებელ კურთხეულს მეუფლება, ამ კურთხეულს სამეფო ჩაენაცვლებინათ და ეთქვათ, რომ კურთხეულს რესპუბლიკა, იმიტომ რომ კომუნისტებისთვის ეს ტერმინი სამეფო ცოტა ცუდად ჟღერდა. მაგრამ რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ეს ტერმინიც პირობითი არის, ეს სამეფოს. ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ იქ მეფე იქნება. იქ იქნება მეფობა ღვთისა და არა ვიღაცა მეფე, როგორც ეს ჩვენ რაღაცა ეს ადამიანური კატეგორიებით მეფე. უბრალოდ სამეფოს იმიტომ ვამბობთ, რომ ეს იქნება მეფობა ღვთისა. წევან ვახსენებთ, რომ ესე იგი აუცილებელი არის აი ჩვენმა მონაწილეობა ევქარისტიაში მოახდინოს ჩვენზეც გავლენა, მოახდინოს ჩვენს ცხოვრებაზე გავლენა. დღეს ფერისცვალების დღესასწაული არის და შეიძლება ითქვას, რომ აი რაღაცა უნდა მოახდინოს ფერისცვალება ჩვენ ევქარისტიაში მონაწილეობა. და თავად ევქარისტიაც ისე გვასწავლა ღმერთმა, ისე დაგვიტოვა იესო ქრისტე, რომ ეს ავტომატურად მაინც ახდენს ჩვენზე გავლენას, ეს მაინც სხვა ცხოვრების სხვა დონეზე გადავყავართ ევქარისტიაში მონაწილეობას. შეიძლება სრულად გაუაზრებლად, შეიძლება არასდროს ამაზე არავის არ გიფიქრიათ, მაგრამ მაინც ცხოვრების სხვა დონეზე გადავყავართ ევქარისტიაში მონაწილეობას. და ეს აისახება პირველ რიგში ურთიერთობების კულტურაში, ადამიანურ კულტურაში აისახება პირველ რიგში. ზოგადად კულტურა ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტია
მასალის სულიერების ინდიკატორი არის კულტურა. მახინჯის სულიერება ვერასდროს ვერ შექმნის ლამაზ კულტურას. ლამაზი კულტურა იქმნება ჯანსაღი სულიერებისაგან. აი ასე, ეს კულტურა არის ადამიანის იდენტობის ნაწილი, შეიძლება ითქვას. და ევქარისტია გვასწავლის, როგორ ვიყოთ კულტურულები. ახლა მე თქვენ გეტყვით, მაგალითად, ჭამა და სმა. ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი აქტი არის. ცხოველები ჭამენ და სვამენ. ადამიანებიც ჭამენ და სვამენ. რა სხვაობა არის ცხოველებისა და ადამიანების ჭამასა და სმას შორის? ბატონო? ცხოველმა შეიძლება ზომა იცეს. ზომა უნდა იყოს. არ, რა სხვაობა არის და აი დამშავებასაც მივიღეთ, რა სხვაობა არის და ადამიანები იკრიბებიან ერთად და დღესასწაულობენ. ერთად ჭამენ. ჭამა არის დღესასწაულის გამოხატულება. ეს ცხოველებს არ შეუძლიათ. თქვენ ხომ გიხარიათ მეზობელი მომდეს სტუმრებად და ან თქვენ რომ ესტუმრებით და გაზრდას პრინციპებიდან ეს რომ თქვენ გახარებთ, არა? ეს არის გაზიარება უკვე, ხედავთ? ანუ ადამიანები, რა თქმა უნდა, ამას გაუკუღმართების ფორმები აქვს ჩვენ ყველა შემთხვევას არ გულისხმობთ, მაგრამ ნორმალური ადამიანები, კულტურული ადამიანები იკრიბებიან და ჭამენ იმისთვის, რომ ერთმანეთს გაუზიარონ. ამიტომ არის, რომ ის, რასაც ჩვენ ევქარისტიას ვეძახით, სხვა სახელით მოიხსენიება, როგორც უფლის სერობა. სერობა რა არის თანამედროვე ენაზე, რომ ვთქვა? სერობა არის ვახშამი. უფლის სერობასაც ეძახიან ევქარისტიას. ანუ ჩვენ ღმერთი გვეპატიჟება, იესო ქრისტე გვეპატიჟება თავისთან. იმისთვის, რომ მასთან ერთად ჭამოთ და ვსვათ. როგორც ამას მოციქულები აკეთებდნენ, საქმე მოციქულთაში წერია, გავსაოთ, მოციქულები რო დადიოდნენ საქადაგებლად, რას ამბობდნენ, აი, როგორ წარუდგენდნენ ხალხს თავიანთ თავს. ჩვენ ვართ ადამიანები, რომლებიც იესო ქრისტესთან ერთად ჭამდნენ და სვამდნენ მას შემდეგ, რაც ის კუდრეთით აღდგა. ეხლა, კუდრეთით აღდგომამდე რო ჭამდნენ და სვამდნენ, მაგაში ეჭვი არავის არ ეპარებოდა, ბუნებრივია. თავარი ის არის, რომ მოციქულები აგრძელებდნენ იესო ქრისტესთან ერთად ჭამას და სმას მას შემდეგ, რაც ის კუდრეთით აღდგა. ჩვენც ამ მოციქულების მემკვიდრეები ვართ, შესაბამისად, როდესაც ვიკრიბებით წირვაზე, ჭამთ და ვსვამთ მასთან ერთად, მას შემდეგ, რაც ის კუდრეთით აღდგა. ანუ იესო ქრისტე გვეპატიჟება თავისთან საჭმელად და სასმელად. ჩვენ როცა მოვდივართ აქ და ვეზიარებით, ჭამთ და ვსვამთ მის უწმინდეს სხეულს, მის უწმინდეს სისხლს. იმიტომ რომ ეს მან მოგვიწვია ჩვენ. და იმიტომ რომ ეს ჩვენც ვისწავლოთ გაზიარება. იმიტომ რომ ჩვენ უფრო უკეთესი ადამიანები გავხდეთ ღმერთთან ურთიერთობა, ღმერთთან ურთიერთობაში. იმიტომ რომ ჩვენ უფრო კულტურულები ვიყოთ. იმიტომ რომ ვთქვით, რომ კულტურა ადამიანის იდენტობის ნაწილი არის და აი ჭამის კულტურა, ბანკეტის ერთად შეკრების, ზეიმის, გაზიარების კულტურა არის ის, რაც ადამიანის ჭამას ცხოველის ჭამისაგან განასხვავებს. ანუ ეს ძალიან არაცნობიერადაც შეიძლება, მაგრამ ეს ყველაფერი ახდენს ჩვენს ცხოვრებაზე გავლენას. იმიტომ რომ შეუძლებელი არის აქ ადამიანები ერთი ბარძიმიდან ეზიარებოდნენ და თქვენი სამრევლოს წევრს რომ დაინახავთ, რომ თქვენი სახლის წინ დგას და წყალის წყურია, შეუძლებელი არის სიხარულით არ მიეწოდოთ წყალი მას. შეიძლება იმ წუთში არ ციფიქროთ საერთოდ ევქარისტიაზე, მაგრამ ეს ხომ თქვენ უკვე გასწავლათ ერთი ბარძიმიდან ზიარება. ეს ხომ თქვენ უკვე გასწავლათ იმ გაზიარებამ, იესო ქრისტეს გაზიარებამ, რომელიც ეკლესიაში აღესრულება. თქვენც უნდა გაუზიაროთ ერთმანეთს ის, რისი საშუალებაც გაქვთ. აი კულტურაზე ვსაუბრობდით. ხშირად ისმის ხოლმე კითხვები, რატომ აიღო იესო ქრისტემ პური და რატომ აიღო ღვინო.
ესე იგი, აი ხო შეეძლო რომ რაღაცა მაგალითად წყალი და ჩირია იყო. ფინიკის ჩირი პალესტინაში ძალიან იყო გავრცელებული და ხო შეეძლო რომ წყალი და ფინიკის ჩირი ეკურთხებინა რა. ჩირნახული არის. მან აი ხო ესე იგი პური და ღვინო, იმიტომ რომ პური და ღვინო არიან ის ორი უმნიშვნელოვანესი ინგრედიენტი ადამიანის რაციონის, რომელიც მის კულტურულობას გამოხატავენ, მის ადამიანურობას გამოხატავენ. იმიტომ რომ იმისთვის რომ პური მოვიყვანოთ, რა არის საჭირო? ერთად შრომა, იმიტომ რომ დავთესოთ ახლა ამ ხელა მონაკვეთზე კი შეიძლება ერთმა ადამიანმა მოიყვანოს, მაგრამ ყანას მით უმეტეს იმ ეპოქაში ახლა კომბაინებია და ასე შემდეგ, რომ იმ ეპოქაში ყანას ერთი კაცი ვერ დათესავდა, ამას ჭირდებოდა ესე იგი საზოგადოებრივი კულტურა იმისთვის, რომ ყანა დაეთესათ და მოეყვანათ. ასევე იყო ურძენიც. შემდეგ მოყვანა კი არ არის მარტო და მისი მოგროვება, ციყვებიც აგროვებენ კაკალს ასე. მოყვანა და მოგროვება კი არ არის, მისი ტრანსფორმაცია არის, ესე იგი ადამიანის შემდეგი საფეხური რა არის, ვიღაცა მოიყვანა, შემდეგ ეს მიდის წისქვილში, იქ იფქვება, შემდეგ მიდის სამზარეულოში, იქ ცხვება და ასე შემდეგ. ანუ ეს ღვინოც ასე არის, ღვინოც ასე არის რა ზუსტად. ესე იგი ეს არის მთელი პროცესი, რომელიც ქმნის კულტურულ საზოგადოებას. და იესო ქრისტე იყენებს სწორედ იმას, რაც ყველაზე უკეთესად გამოხატავს ადამიანს მის საუკეთესო მოცემულობაში. ეს არის პური და ღვინო. რაც ყველაზე კარგად გამოხატავს ადამიანს როგორც კულტურულ არსებას, როგორც არაცხოველს, იმიტომ რომ წყლისმა ცხოველსაც შეუძლია, როგორც გითხართ, აგერ ციყვები მაგალითად აგროვებენ თხილს და კაკალს და ინახავენ მას მთელი ზამთარი და იყენებენ მას. ადამიანის კი აგროვებს თხილს და კაკალს, მას რაშია სხვაობა, ხო? სხვაობა სწორედ პურში და ღვინოშია. სხვათა შორის ღვინო როგორც კულტურის ნიმუში არის, ამას ადამიანები ძალიან ადრე მიხვდნენ, რომ ღვინო არის რაღაცა კულტურის გამოხატულება, იმიტომ რომ ესეთი ეპოსი არის გილგამეშიანს ეძახიან. ეს არის შუმერული ნაწარმოები, ასე ვთქვათ, პირველი წერილობითი ნაწარმოები, რაც კაცობრიობას შემორჩა. უპირველესი დათარიღების მიხედვით ეს არის აი პირველი ნაწარმოები, რაც კი არსებობს დედამიწაზე. და აი ამ გილგამეშის ეპოსში ესეთი რაღაცა არის, რომ ეს არის ერთი ეს პრინცი არის ერთ-ერთი ქალაქის, რომელიც ამ ქალაქთან ახლოს ესეთი ნახევრად ველური ადამიანი გაჩნდება, ენქიდუ, და ეს გილგამეში ცდილობს მას დაუმეგობრდეს და ნელ-ნელად ცდილობს, რომ ეს ნახევრად ველური ადამიანი შემოიყვანოს საზოგადოებაში. და ეს ენქიდუ როდიდან ხდება კულტურული, როდიდან ხდება ადამიანი, აი ამ ნაწარმოების მიხედვით. მას შემდეგ, რაც დაიწყებს სასმისიდან სმას. იმიტომ რომ სასმისიდან სმა ღვინის სმა, ეს არის წმინდა ადამიანური თვისება, წმინდა ადამიანური ფუნქცია. ანუ ამაში, აი ამ ყველაფერში ადამიანი იქცევა ველური არსებიდან კულტურულ არსებად. ადამიანი პოულობს თავის იდენტობას, როგორც აი ამ ნახევრად ველურმა ენქიდუმ აქ იპოვა თავის იდენტობა და მიხვდა, რომ ის მართალია წეში იყო გაზრდილი, მაგრამ ადამიანი იყო. ასევე პურიც, აი ბასილი დიდის ცხოვრებაში, ახლა არ ვიცით ეს მართლა ასე მოხდა თუ არა, მაგრამ ფაქტია, რომ ზოგიერთი რედაქცია ბასილი დიდის ცხოვრების ამ ისტორიას ესე მოგვითხრობს, რომ იულიანე განდგომილი ჩავიდა კესარიაში. იულიანე განდგომილი იყო იმპერატორი აღმოსავლეთ რომის იმპერიისა, რომელიც ვერ იტანდა ქრისტიანებს და ცდილობდა, რომ რაღაცთვის ხელი შეეშალა განაგებაში. და ესე იგი ჩავიდა რომის იმპერიაში, სხვათა შორის ბასილი დიდთან ერთად სწავლობდა ათენში.
ასე ბიბლია ხალხასრთობაში ათენში სწავლობდა და ეს იულიანე განდგომილიც ასე ვთქვათ მისი კურსელი იყო, მისი თანაკლასელი იყო, ისინი ფილოსოფიას სწავლობდნენ. შემდეგ იულიანე შეიძულა ქრისტიანები, ვასილი დიდი კი იქცა უდიდეს წმინდანად და ჩავიდა კესარიაში და ყველა მას მიართვა სხვადასხვა ძველი ოქროს ნაკეთობები, ყველა იმპერატორი ჩამოდის და ყველა მის პროვინციის მმართველებმა და პროკურატურებმა და ასე შემდეგ მას მიართვეს ძალიან ძვირფასი ძღვენები. ბასილიდიდს რომ უთხრეს, რომ იულიანე ჩამოვიდა, ბასილიდიდმა ადგა და შეუხვია პური და გაუგზავნა. იულიანე ეს ერთის ხრი ახლა დამამცირებელი შეიძლება ჩანდეს არა, იმიტომ რომ ყველა ოქროს და რაღაც ძვირფას მასალას ძვირფას საჩუქრებს გიწვნის და კესარიის მთავარეპისკოპოსი გიგზავნის პურს. მაგრამ ბასილიდიდმა მას გაუგზავნა ის, რაც არის არსებითი, რაც არის ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანური არსებობისათვის, ეს არის პური. მაგრამ ეხლა მოგხსენებათ, გითხარით, რომ იულიანეს სწავლობდა მეთქი ათენში და ის სულელი არ იყო, ის ძალიან ჭკვიანი ადამიანი იყო, მართალია ბოროტი, მაგრამ განათლებული ადამიანი იყო და მას აპასუხოთ ბასილიდიდს გამოგზავნა თივა საჩუქრად. ანუ მანამდე უთხრა, რომ აი მე შენი მას გიგზავნი იმისთვის, რომ ბასილიდა აიცილებინა, აი მე შენი მას გიგზავნი, რასაც ჭამე ცხოველები. ქილას ჩამე ცხოველები იმისთვის, რომ ბასილიდიდი დაემცირებინა. ეს ისტორია იყო ესეთი რაც ძალიან მარტივი მოსასმენია, მაგრამ აი ძალიან კარგად გადმოსცემს იმ განსხვავებას, რაც არის ადამიანულობას, ადამიანის ბაზიარებას და ცხოველებს შორის. რომ პური გამოხატავს ადამიანს თავ, როგორც კულტურულ არსებას. გარდა ამისა, პურსაც დაგვიმოსაც, ესე იგი, როგორც თქვით, იმისთვის, რომ პურად იქცეს ხორბალი, საჭირო არის მისი ტრანსფორმაცია, მისი დაფქვა, მისი მოზილვა, გამოცხობა. ასევე ღვინოც, თუ ის ხორცნის მარცვალი არ დაიჭრიდა, არ დაიწურა, არ მასაკნა გაიწურა, ისიქიდან ღვინო არ ამოდის. ეს არის ის საიდუმლო, რომელსაც ევქარისტიაშიც ჩვენ ხედავთ და ესეთი ძეგლი არის დიდაქეს ეძახიან. ეს არის წმინდა წერილის შემდეგ, ახალი აღთქმის წმინდა წერილის შემდეგ ყველაზე ძველი ქრისტიანული ნაწარმოები. საუბარი გვაქვს მეორე საუკუნეზე და აი ამ დიდაქეში წერია ესეთი პატარა ლოცვა, სადაც ესეთი სიტყვები წერია: ღმერთო შეკრიბე ოთხი კუთხით ეკლესია შენი, როგორც ეს პური, რომელსაც ახლა გწირავთ, გაბნეული იყო გარშემო მთებზე და შეიკრიბა და იქცა ერთ პურად. ანუ ეს მარცვლები, პურის მარცვლები, რომლებიც გარშემო მინდვრებში იყო მოფენილი და იქ ყვაოდ, არის ყანა, შეიკრიბა და იქცა ერთ პურად. ასევე ჩვენც, როდესაც მოდივართ ევქარისტიაზე, აი ამ შეკრების, ფერის ცვალების, ტრანსფორმაციის ძალით ვიქცევით ერთ სხეულად. იგივე ღვინოზეც ასია. მერე აი ეს ტრანსფორმაცია, ეს გარდასახვა, ეს არის ტკივნეული პროცესი, ეს აბილიკი არის. მაგალითად, ესეთი დიდი ეკლესიის მამა არის წმინდა ეგნატი ანტიოქიელი, მეორე საუკუნეში ეწამა. ის წერს ესეთ რაღაცას: რომაელებ რომში გააგზავნეს იმისთვის, რომ იქ რომებისთვის ჩაეგდოთ, და ის რომაელებს სთხოვს, რომ მათ არ შეაფერ ფორმისი ყვაწკზე შეძგომა, სწავს რომ მას მისცენ საშუალება იმისა, რომ მან ეს მოწამეობრივი გვირგვინი მიიღოს, რათა ესეთ რაღაცას წერს, რათა ლომების კბილებით დათქული ზეციურ პურად გამოგცხო. ესე იგი, ეს ტრანსფორმაცია, ეს ფერის ცვალება ადვილი პროცესი არ არის. ამას ჩვენი ძალის ყველაც ჭირდება, აი როგორც პურის, როგორც ხორბლის პურად ფერის ცვალებას, როგორც ყურძნის ღვინად ფერის ცვალებას,
ასევე ჩვენს ფერისცვალებასაც, ჩვენი დაყოფილი არსებობიდან ერთ საეკლესიო სკოულად ფერისცვალებას ჭირდება ჩვენი ძალისხმევა, სერიოზული ძალისხმევა. იესო ქრისტე ქრისტის საშუალებით ჩვენ ვასწავლის ამას, როგორ მოგვიქცეთ. იმიტომ რომ ის რაღაცას კი არ გვიზიარებს, ის თავის თავს გვიზიარებს. იმისთვის, რომ ჩვენ ვისწავლოთ რაღაცის გაზიარება მაინც. და სხვათა შორის, ეს უნდა ვიცოდეთ, მღვდლებიც კი არ აქცევენ ხოლმე ამას ყურადღებას. როდესაც წირვაზე ხდება სული წმინდის მოხმობა, გარდამოავლინე სული შენი წმინდა ჩვენზე და წინამდებარე თამაწვენთაზე და შესცვალე ეს ფული ხორცად, ეს ნახვინო სისხლად, ხო? აქ ხდება მოწოდება, ესე იგი, აქ არის ორი მოხმობა სული წმინდისა, უფრო სწორად ორ რამეზე მოხმობა სული წმინდისა. ეს არის ჩვენზე და წინამდებარე თამაწვენთაზე და ანუ სული წმინდა გადმოდის, რათა ის ცხენი, ის პური და ღვინო გადაიქცეს ქრისტეს სისხლად და ხორცად, ხოლო ჩვენ, ვინც მასთან თანაზიარებაში ვართ, ჩვენი ინდივიდუალური დაყოფილი ეგოისტური არსებობიდან გადავიქცეთ ერთიან ქრისტეს საეკლესიო სხეულად. აი ეს არის ევქარისტია. ევქარისტია არის, ასე იგი, როგორც თქვით, მადლობის მიცხונה, მადლობის მიცხולה ყველა ქრისტეს, რაც ჩვენ ცხოვრებაში ხდება. ევქარისტია არის ჩვენი გამოხატულება ჩვენს ყველაზე კულტურულ, ყველაზე დახვეწილ ფორმებში. და ევქარისტია არის, ასე იგი, ჩვენი ეგოისტური და თითოეული არსებობიდან გარდაქმნა ერთიან საეკლესიო სხეულად. ამაზე მინდოდა მესაუბრო, მე მგონი.